თბილისის საკრებულოს სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარის ლეიბორისტული პარტიიდან ხმაურიან წასვლას კონკრეტულ პირთა წინააღმდეგ ბრალდებები მოჰყვა. Მაია ელოშვილის გაკითხვის ერთ-ერთი ადრესატი თავად საკრებულოს თავმჯდომარე ვლადიმერ კახაძე აღმოჩნდა. Დღეს იგი როგორც თავად ამბობს, ობიექტურად და მხოლოდ ფაქტების მეშვეობით შეეცადა გაებათილებინა მის წინააღმდეგ წამოყენებული ბრალდებები. ელოშვილის განცხადებას, რომ მას ხელს უშლიდნენ, უფრო ზუსტად კი საშუალებას არ აძლევდნენ მუშაობისათვის, კახაძე შემდგომ არგუმენტებს უკავშირებს. ვიცი არ აძლევს სამუშაო ოთახს, სკამს, მაგიდა საფერთავად. აი ამით უშლის ორბებე სოციალურ საქმეთა კანონს. ფთხოვს უმოკლეს ვადაში, მაცნობ, როდის მიეცემა კომისიას მუშაობის საშუალება, დაახომ არ არის მართული მამალთაგან ეს პროცესი. Ასეთი განცხადებით მიმართა ორი დღის წინ ელოშვილმა საკრებულოს თავმჯდომარეს და მკაცრი მოთხოვნები წამოაყენა. ოფიციალურ მოვითხოვო იგივე პირობები შექმნა, რასაც დარგობრივი ეკონომიკის კომისიას თავისი პრეკომისიებით. პირობებში კი იგულისხმება ის ოთახი, რომელიც თავის დროზე სოციალურ საკითხთა კომისია შესთავაზეს. ელოშვილმა მაშინ მასზე უარი თქვა მხოლოდ ერთი მიზეზით. მას არ სურდა ფრაქცია სოციალისტის თავმჯდომარის მეზობლობა. კახაძე უკმაყოფილოა სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარის მუშაობითაც. ხუთი თვის მანძილზე ელოშვილი რეგულარულად აცდენდა კოლეგიის ხდომებს, არ წარმოუდგენია მუშაობის გეგმა. 460 განცხადება, რომელიც იანვრის თვიდან 460 განცხადება ამ ფაზებშია, რომელიც ჩვენთან შემოვიდა, მასზე უარყოფითი პასუხი გაქონებული გახლავთ 183-მდე განცხადება საჭიროა. Ობიექტური, სუბიექტური და დაუყოვნებელი მიზანი. მაგრამ ამას მე გემულობ ჩემი დავალების შემდეგ, როდესაც მე ეს უნდა მომდიოდეს კომისიის თავმჯდომარეობა. დღესაც სამუშაო გეგმა არა მაქვს სოციალურ საკითხთა კომისიის. ვინ ვის იგნორირებას ახდენს, იკითხა ვლადიმერ კახაძემ და მის წინააღმდეგ განხორციელებულ სიტყვიერ თავდასხმებს უფრო ღრმა სარჩული მოუძებნა. ეს შორს გამიზნული პოლიტიკაა და კახაძის აზრით ლეიბორისტთა შორის წინასაარჩევნო დესტაბილიზაციის გამოწვევას ემსახურება, მაგრამ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე პარტიაში განხეთქილების ფაქტს კატეგორიულად უარყოფს.